მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენს წინაშე ვარ ლენორმანის ორაკულთან ერთად. თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული. ასე თემაზე, დასვენების დღეებია. შაბათკვირა, კვირის ბოლო დღეები. რას მოგიტანთ ეს დღეები? რა განწყობა იქნება? ნახოთ აბა. რა განწყობა იქნება? რა სიტუაციები იქნება ადამიანები თქვენთან მიმართებაში, კონკრეტული პიროვნებები, როგორი ურთიერთობა იქნება ამ შაბათკვირას ამ ადამიანებთან, რა სიტუაცია გამოჩნდება და როგორ სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ. ნახოთ. ჯერ ნახოთ შაბათი. შაბათი კვირა, შაბათი დღე ნახოთ. დღევანდელი დღე, ანუ შაბათი დღე. ნახოთ, შეხედოთ. შაბათი დღე, გზა ჩანს. აბა ნახოთ, როგორი იქნება ეს გზა. გზა, რომელიც მოგიტანთ რაღაც ახალ ამბავს. გზიდან უნდა გაიგოთ რაღაც ახალი ამბავი. ცოტა ფრთხილად უნდა იყოთ ამ ამბავთან და საერთოდ ამ გზასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შეიძლება ფინანსური დანაკარგის რაღაცა ის იყოს, რა ქვია, პერსპექტივა კი არა, ალბათობა, ფინანსური დანაკარგი. შეიძლება ენერგეტიკული დანაკარგი, შეიძლება ისე გაგანერვიულოთ აი ამ რაღაც ამბავმა, დაფიქრდებით რაღაც. ეს არის დაკავშირებული ეს ამბავი წარსულთან, ძალიან ისე ახლო წარსულთან. ეს შაბათ დღეს. აბა ნახოთ, პოზიტიური ამბები, როგორ ჩანს პოზიტიური მხარე, შაბათი დღის პოზიტიური მხარე, დღევანდელი დღის პოზიტიური მხარე, როგორ ჩანს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. შაბათი დღე, ნახოთ პოზიტიური მხარეები. პოზიტიური მხარე, გადასარევი, შესანიშნავი შეხვედრა, რომანტიკული, შეიძლება რომანტიკული შეხვედრა, შეიძლება რაღაცა სასიამოვნო, სასურველი შეხვედრა, სადაც თქვენ თავს იგრძნობთ ძალიან კარგად. მე მგონი უფრო მეგობართან შეხვედრა, ან მეგობრების წრეში შეხვედრა. ნახეთ. აი, შეხვედრა, მე მგონი ეს კონკრეტული პიროვნებაა. კონკრეტულ პიროვნებასთან შეხვედრა ჩანს, იმიტომ რომ ვალეტის გული, ნახეთ, ვალეტის გული და აქ კიდე ჩანს ათიანის გული. ეს არის სასიყვარულო ურთიერთობა, სასიყვარულო შეხვედრა. ვისაც აქვს დაგეგმილი შაბათ დღეს აი ასეთი რამე, პირადი ურთიერთობა, რომანტიკული შეხვედრა, გასეირნება, აი ეს მისთვის არის ეს ინფორმაცია. ნახოთ, როგორ განვითარდება და დღის ბოლო, თქვენი კმაყოფილება, როგორ ჩანს აქედან გამომდინარე, აი ამ შვენიერ ფონზე, როგორ ჩანს დღის ბოლოს თქვენი განწყობა, რამდენად კმაყოფილი იქნებით. თქვენი კმაყოფილება ჩანს რამდენადაც თქვენ მიიღებთ რაღაცა წინადადებას, უბრალოდ გაიჟღერებს რაღაცა წინადადება. ეს ადამიანი როგორც მაცნე, ისე გამოხდება თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ახალი ამბის, ახალი ინფორმაციის. ეს ამბავი რადიკალურად შეცვლის თქვენ ცხოვრებას. აქ ჩანს კიდევ ათიანი შესანიშნავი შეხვედრა მეგობართან და სწორედ ეს მეგობარია, რაზედაც ვისაუბრეთ. ათიანი, ციფრი ათიანი, ეს არის შეცვლა, რაღაც ახალი ციკლის დაწყება თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, რაც დაკავშირებულია დაწყილებასთან, დაოჯახებასთან, სიყვარულთან, რომანტიკულ ურთიერთობასთან. თქვენ ჩანხართ აქ როგორც ძალიან საყვარელი ქალბატონი, შეიძლება ეს ქალბატონისთვის იყოს. აბა ნახოთ, მამაკაცთან მიმართებაში, თუ მამაკაც საინტერესებს, მამაკაცებისთვის ამოვიდა აქ კაროლის, ხმლების კაროლი. ესა უბრალოდ მეფე, ხმლების მეროლი, ხმლების მეფე, კაროლი მეროლი, ენა დამება, კაროლის მეფე, მეფის ხმალი, ხმლების მეფე და სასიხარულო ამბავი თქვენ მამაკაცებო,
ვინც მიყურებთ, თქვენთვის იქნება ძალიან საციხარულო ამბავი. შაბათ დღეს. სიყვარულთან დაკავშირებით, რომანტიკულ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რა კარგად ვიცინე, ენა და მე კაროლი მეროლი. უფ, ამოვიდა კიდევაც. ბატონი. ქალბატონებო, ამოვიდა თქვენი რჩი. ამოვიდა თქვენთან მიმართებაში შაბათ დღეს. თქვენი შეხვედრა ჩანს ამ პიროვნებასთან. ტუზის გულით, სასიყვარულო ურთიერთობა, რომანტიკული შეხვედრა. შვენიერი კარგი ინფორმაცია, შაბათ დღეს, დასვენების დღეს, როგორც ეთყობა მთელი დღე ელოდებოდით თქვენ დღევანდელ დღეს. ისეთი კარგი შეხვედრა გიჩანთ, ისეთი კარგი გასეირნება, გზა. და ნახეთ რა ხდება, აი ძალიან შეიძლება ინტიმიც კი იყოს შაბათ დღეს, ძალიან ისეთი ინტიმური ურთიერთობა. და ეს ყველაფერი ამას რა განვითარება ექნება, შესანიშნავი ათიანის აგური ამოვიდა, წიგნი, დახურული წიგნი, რომელიც ინახავს ძალიან ისეთ კარგ ნათელ ინფორმაციას თქვენთვის, თქვენი მომავლისთვის, ნათელი ინფორმაცია, რომელიც დაკავშირებულია თქვენს პირად საკითხებთან. რაც ჯერ არ იცით, მაგრამ მინიშნებების სახით ეხლავე ჩანს უკვე. ეხლა ვნახოთ, მოდით, კვირა. კვირა დღე. შაბათი დღე აი ასეთი იყო. ეხლა ვნახოთ კვირა დღე, როგორი გაგრძელება ექნება ამ ყველაფერს. შეიძლება შაბათი დღე ერთი კატეგორიის ადამიანებისთვის იყოს და კვირა უფრო სხვებისთვის. აბა ვნახოთ, როგორი ინფორმაცია იქნება. არ არის აუცილებელი, რომ ორივე დღე ერთი და იგივე ადამიანზე რეზონირდეს. კვირა დღე. ვნახოთ, აბა, რითი იქნება აღსანიშნავი კვირა დღე. ზოგადად ნახოთ, აქაც ამოდის გზა, თქვენ წარმოიდგინეთ. კვირა დღე. კვირა დღე რითი იქნება აღსანიშნავი? კვირა დღესაც, ისევე როგორც შაბათ დღეს, ამოვიდა რაღაც სიფრთხილით უნდა გაიაროთ კვირა დღე განსაკუთრებით. და შაბათი დღე კი ამოვიდა ძალიან ისეთი რომანტიკული შეხვედრებისთვის. კვირა დღე უფრო ფრთხილად. იმიტომ რომ სადაც დიდი გრძნობებია, სადაც ბედნიერება, იქ წყალქვეშა დინებებიც არის გესმით, ცოტა არასასურველი. და აი ამასთან ფრთხილად იყავთ, უფრო ინფორმაციული ხასიათის. ინფორმაციული ხასიათის, ანუ რა არის იცით, როცა სამყარო, როცა ჩვენ ძალიან გვიხარია რაღაცა და როცა ძალიან ბედნიერად გვქცნობთ თავს, ხო, აი, რო ვიტყვით ხოლმე, რომ ვაიმე, როგორ მეცინება, რამე კი არ მეწყინოს. ვაიმე, რა კარგ ხასიათზე ვარ, რამე კი არ მეწყინოს. აი, რაღაც აი ესე ხო არის ხოლმე რაღაც. ეს ოდითგანვე ხალხ შეუმჩნევია, რომ სამყარო მოითხოვს ჩვენგან ზომიერებას, გაწონასწორებულობას. ხო და თქვენი ბედნიერებისთვის, სრულყოფილი ბედნიერებისთვის, რომ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება, თქვათ, შაბათს მიღებული ბედნიერება, ფრთხილად იყავით კვირა დღეს, ინფორმაციასთან, შურიან ადამიანებთან, გაწონასწორდით, არ შეხვიდეთ პოლემიკაში, არასასურველ კამათში, გაუფრთხილდით ენერგიას, გაუფრთხილდით თქვენს თავს, თქვენს ემოციებს. ნახოთ, აბა, ეს წყალქვეშა დინებები, რაც გითხარით, რომ უნდა იყოთ ფრთხელად. ეხლა ვნახოთ პოზიტიური ასპექტები. პოზიტიური ასპექტები ვნახოთ, როგორი იქნება კვირასთან დაკავშირებით. ესე იგი, იშლება და რომ შაბათ კვირაზე. კვირასთან დაკავშირებით ვნახოთ. არა, არა. კვირა დღის საშველი არ იქნება, მე მგონი, რაღაცე კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია დაიჭირა და რომ კვირა დღეს მოკლედ ფრთხილად იყავით დილიდან დაღამებამდე. არის ძალიან ისეთი ეშმაკი ადამიანი, რაღაც ეშმაკური სიტუაციები, სადაც თქვენ მოგიხდებათ ყოფნა და არ ჩაერთოთ რა, აი ამ როგორც ენერგეტიკული ქანქარები, როგორც ენერგეტიკული რაღაც აი ესეთი ენერგოვამპირები, დემონები, რაღაც აი შეიძლება თქვენ მოგიწყოთ რაღაც ესეთ, შეიძლება წამოგაგოთ ანკესზე, არასასურველ, არასასიამოვნო ანკესზე და ამიტომ კვირა დღე ფრთხილად გაიარეთ. ეს არ არის აუცილებელი, რომ აუცილებლად რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში,
მაგრამ მაინც ფრთხილად იყავით. ფრთხილად. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით ახლა გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რომ შეიძლება რაღაცა სიტუაციაში აღმოჩნდეთ და უბრალოდ ფრთხილად იყოთ. მეტი არაფერი. არენდოთ უცხო ადამიანებს. ანდა არენდოთ ისეთ ადამიანს, რომელზედაც უკვე ეჭვი გაქვთ თქვენ აღებული. აი ასე. ფრთხილად იყავით, მოკლედ. შაბათი დღე არის ფრიად კარგი და კვირა დღე კი აი ესეთი სიფრთხილით უნდა გაიაროთ. აი ესეთი იყო შაბათ კვირის ინფორმაცია თქვენთვის შემოკარგებო, ვინც ახლა მიყურებდით, ვინც მისმენდით. დიდი მადლობა თქვენ ყველას, ვისაც აქვს გამოწერილი ტაროს არხი, ვინც ახლა იწერთ და ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული. დიდი მადლობა თქვენ, რომ მიყურებდით და რომ მისმენდით. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ, ვისაც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, პერსონალურად ტაროს გაშლა და ვისაც მოგესურვებათ, რომ უფრო მეტად გაფრთხილებული იყოთ ამ ინფორმაციებით, შეგიძლიათ დამირეკოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში. ეს ყველაფერი ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ, სად, როგორ, რა ნომერზე, 599577343 ეს არის ჩემი ნომერი. 599577343. დამირეკეთ, მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან. დასვავთ შეკითხვას და მიიღებთ პასუხს. თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული და რა თქმა უნდა, შეიარაღებული, უფრო სწორ ნაბიჯებს გადადგამთ. იქნებით უფრო ფრთხილად და გონივრულად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ბედნიერ დასვენებას გისურვებთ, აი ამ ორ დღეს. ბედნიერი შაბათკვირა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.